არჩილ გეგენავა ამომრჩეველს უცნაურ დაპირებას აძლევს. ნაციონალური მოძრაობის მთაწმინდის მაჟორიტარი დეპუტატის კანდიდატის წინასაარჩევნო დაპირებების ჩამონათვალში დასაქმებასა და ათას ლარიან ვაუჩერთან ერთად ავარიული სახლები წერია. ასეთივე დაპირების ნახვა ჩუღურეთის. კანდიდატების მთავარი დაპირება. თუმცა მთაწმინდისა და დიდუბე ჩუღურეთის რაიონის მაჟორიტარი კანდიდატების საარჩევნო რეკლამებზე მეხუთე დაპირებაც არის ავარიული სახლები. ალბათ მოქმედება უნდა იყოს მიწერილი რა რა სიზავე. მარტო ეგრე ლაკონიური განცხადება არა. თუ ხალხის ნაწილისთვის ეს უბრალო გრამატიკული შეცდომაა, სხვებისთვის მართლაც იმედის მომცემი დაპირება. ავარიული სახლებია. ავარიული ერთი სოროლო იყოს, შეიძლება იქნა ჩემი საკუთარი ერთოს. და ბანკს საერთოდ აღარ გავეკარები მე. ზოგისთვის ყველაფერი გასაგებია. შეკეთებას რა თქმა უნდა, რომ ცხოვრება რომ შეცვლოს პატრონი, უნდა გააკეთებოდა. ზოგი კი ამ წარწერამ იუმორის ხასიათზე დააყენა. მაგრამ სახლები ხომ მეტი აქვს. მეტი სარგებელი ნიშნავს მეტი ავარიული სახლები. არჩილ გეგენავას პიარ მენეჯერისთვის კი ეს არც ღიმილის მომგვრელი სლოგანია, არც შეცდომით დაწერილი და არც გაუგებარი. ავარიულ სახლებში იგულისხმება ავარიულ სახლების რეაბილიტაცია, აღდგენა, საჭირო შემთხვევაში ინვესტორთან შუამდგომლობა და ყველა იმ ხერხის გამოყენება, რომ ავარიული სახლები იქნას დაუბრუნდა პირველ დასახელს და იყოს გამაგრებული. ენათმეცნიერი ლევან ხუნჯილია ამ პუნქტს კონტექსტიდან ამოვარდნის უწოდებს. ჩვენ ხვდებით, რომ აქ ამ ტექსტის ავტორებს არ სურდათ ამომრჩევლებისთვის შეეთავაზებინათ, რომ ამ კონკრეტული დეპუტატის არჩევის შემთხვევაში თქვენ ვაუჩერებთან ერთად მიიღებთ აგრეთვე ავარიულ სახლებს, მაგრამ თუ ფილოლოგიურად განვიხილავთ, მხოლოდ ეს გამოდის. ხუნჯილია პოლიტიკოსებს ურჩევს მეტი ყურადღება გამოიჩინონ თავარი გზავნილების შეთავაზებისას.